გილოცავთ ხარების დიდებულ დღესასწაულს. აი მივეჩვიე რომ ვამბობდი ხოლმე, გადმოგცემ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ლოცვა-კურთხევას. მართულია ამის გარეშე ქადაგებით მოგმართოთ. წმინდა ეკლესია გვეუბნება ჩვენ, რომ დღეს ღვთისმშობლის გამო ხარობს ყოველი ქმნილება. როგორ არის ნათქვამი ჩვენს საეკლესიო ლოცვებში? ანგელოზთა კრებული და კაცთა ნათესავი, არა? დღეს ხარობს. და ვხარობთ ჩვენ კიდევ რატომ? ძვირფასო ძმებო და დებო, რომ არა მხოლოდ ღვთისმშობლის გული შეიძლება გაიხსნას სიმდაბლის ძალით სულიწმინდის მადლისთვის, არამედ ყოველი ჩვენგანის გულიც შეიძლება გაიხსნას. ღმერთმა მოიხსენიოს, შეიწყალოს და აცხოვნოს აც განსვენებული სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის ლოცვით ღმერთმა გააძლიეროს, გაამთლიანოს და გადაარჩინოს სრულიად საქართველო. ამინ.